Orietes totmedic list directore Bishes Archevi, sa certificat de concurs și cârțel de ba concursis meure etapi gasa ubreba tres, aceris ganat le bisa ministro și chat ar darum și smoneți le obaru curți mocmedma, a se ve directorul bisum survelma oțma pirma miro. Concursis pirveli etapi mim din areț list marci gai martes adeți concursante ma profesiu una repten dacă și rebulite este reba gai iares. Sa boloșe de gabiram de nimic uira și gahte bat snobili. Certificat rebul director epsa geros colep și sa meurio sapcio aircevs. Concursis sa cartolos ganat le bisa ministro organizebit tardeba. Trevandeli gasa ubrebis monetemeps, rogorc adgilobrivi, aseve sakartvelos ganatlebis saministros tsarmumadgenlebit dakomplektebuli 7 tsevriani komisia aphasebda. Direktorebis shesarchev konkursshi ispirebits monatsileobden, vinc gasul tsels konkursi tsarmadebit ver gadalakha. Ძალიან კეთილ განწყობილი გარემოა. Მემკითხე ძალიან ბევრი შეკითხვა დამისვეს, როგორც ჩანს აინტერესებდათ ჩემი პასუხები გარკვეულ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც არის ჩვენ სკოლებში და განათლების სისტემაში. Მე გასაუბრების მიმდინარეობით კმაყოფილი ვარ, მაგრამ ვნახოთ როგორი იქნება შედეგი, იმიტომ რომ ერთხელ უკვე ვიყავი კმაყოფილი, მაგრამ შედეგი არ დადგა სასურველი და ამიტომ წინასწარ პროგნოზის გაკეთებას თავს შევიკავებ. Როგორც ყველა გასაუბრება, ამ გასაუბრებაზეც ხდება დირექტორის პერსონალური და პროფესიული უნარების შესწავლა, განხილვა. Თითოეული დირექტორი წარმოადგენს თავის მოტივაციას, თავის კვალიფიკაციის შესახებ გვიამბობს და იმ გეგმების შესახებ, რომელიც მას აქვს შემდგომში, რომ თუ დაინიშნება ის დირექტორად. Თითოეულ სერტიფიცირებულ დირექტორს ექნება საშუალება დარეგისტრირდეს სასურველ სკოლაში და შემდეგი პროცედურები არის უკვე შერჩევის პროცედურები. Სკოლის ხედვა მისი განვითარების გეგმა, რას ფიქრობს, როგორ გამოსწორდეს დღევანდელი მდგომარეობა. Ანუ ის საჭირო ლოტო კითხვები და ყველა ერთი და ეგვე კითხვა ესმება ყველა აპლიკანტს, იმიტომ რომ ყველა იყოს თანაბარ პირობებში.